ესაზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს იმ მოქალაქეების არასრული ჩამონათვალია, რომელთა სახელები და გვარები საკონსულო აღრიცხვიდან გაურკვეველი მიზეზით გაქრა. ესპანეთში საქართველოს საკონსულოს ვებსაიტის მუდმივი ტექნიკური ხარვეზების პირობებშიც ვალენსიაში, ბარსელონასა და არენდოში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა აღრიცხვაზე დადგომა დაბრკოლებების მიუხედავად მაინც მოახერხეს. საკონსულო აღრიცხვის ელექტრონული რეესტრიდან ამოშილი შესახებ კი არც გაფრთხილება, არც რაიმე შეტყობინება მიუღიათ. აღრიცხვიდან მოხსნის მიზეზად ბოლო ორი კვირის განმავლობაში ესპანეთის საზღვრის კვეთა დაუსახელეს. არადა ყველა მათგანი ამტკიცებს, რომ წელიწადზე მეტია ესპანეთი არ დაუტოვებიათ. გუშინ, როდესაც ხელახლა მოხდა გადამოწმება ამ პირების რეალურად, ეს პირები რეალურად იყვნენ თუ არა საკონსულო აღრიცხვაზე, მიუხედავად იმისა, რომ მათ მიიღეს დამადასტურებელი იმეილი და დამადასტურებელი პასუხი, რომ ისინი იმყოფებოდნენ საკონსულო აღრიცხვაზე, აღმოჩნდა, რომ ასამდე საქართველოს მოქალაქე წაშლილი არის საკონსულო აღრიცხვიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ამით ხელს გვიშლიან ჩვენ ემიგრანტებს, პირველი ის, რომ არ გახსნან საარჩევნო უბანი, მეორე ის, რომ ვერ დავაფიქსიროთ ჩვენი არჩევანი და ვერ დავაფიქსიროთ ჩვენი ხმა, და მესამე ის, რომ ჩვენი ხმა ალბათ გამოიყენონ ისე, როგორც მათ უნდათ, როგორც აქამდე იგრძნობდნენ. საარჩევნო საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო მოძრაობების ყველა კვლევის თანახმად, საკონსულო აღრიცხვების მიხედვით, ყველაზე აქტიური ქვეყნების ნუსხაში ესპანეთი მოწინავე ადგილზეა. არჩევნებში მონაწილეობის მიღების მსურველ ემიგრანტთა ყველაზე დიდი წილი კი სწორედ არენდოზე, ვალენსიასა და ბარსელონაზე მოდის. ჩვენი რესპონდენტების დაკვირვებით, მაგალითისთვის ბარსელონას საკონსულოში იმაზე გაცილებით მეტი მოქალაქეა რეგისტრირებული, ვიდრე საკონსულო ასახელებს. ემიგრანტების ეჭვს, რომ საკონსულო აღრიცხვიდან ხალხს მიზან მიმართულად აქტიურად ხსნიან, ესეც ამყარებს. ასევე საკონსულოში, როგორც ჩვენ ვიცით, ეხლა მე რა ინფორმაციაც მაქვს, არის საკონსულო აღრიცხვაზე დაახლოებით 2663 ადამიანი, მაშინ როდესაც ამაზე ბევრად მეტი უნდა იყოს ბარსელონას საკონსულოში ადამიანების რაოდენობა საკონსულო აღრიცხვაზე. ეს სასახად ნიშნავს იმას, რომ დაიწყეს საკონსულო აღრიცხვაზე მყოფი ადამიანების ამოყრა იმის გამო, რომ ეს შინიათ იმ აქტიურობის, რომელიც იქნება ემიგრაციაში, იქნება ძალიან დიდი აქტიურობა. საკონსულო აღრიცხვაზე დამდგარი მოქალაქეების მონაცემებს საარჩევნო ადმინისტრაციას საგარეო საქმეთა სამინისტრო აწვდის. სწორედ საგარეომ უნდა გადაგზავნოს რეგისტრირებული ემიგრანტების სია ცესკოში 26 სექტემბრამდე. არაუგვიანეს 8 ოქტომბრისა კი საარჩევნო ადმინისტრაციას საგარეოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით უკვე მზად უნდა ჰქონდეს იმ მოქალაქეების სია, რომლებიც არჩევნებში ხმის მიცემას შეძლებენ. როგორც ჩანს, საკუთარი წილი პასუხისმგებლობის აღებას დიდად არც ერთი უწყება აპირებს. ცესკო ირწმუნება, რომ საკონსულო აღრიცხვაზე დადგომაც და მოხსნაც საგარეოს კომპეტენციაა. მოქალაქეების მტკიცებით, საგარეო ემიგრანტების შეკითხვებს თითქმის არასოდეს პასუხობს. საკონსულო აღრიცხვის პროცედურა მთლიანობაში მთლიანად ხორციელდება საგარეო საქმეთა სამინისტროს შესაბამისი სტრუქტურული ერთეულების მეშვეობით, რაც შეეხება სწორედ შემდგომ დამუშავებულ სიას, ის მოეწოდება საქართველოს ცენტრალურ საარჩევნებს. საარჩევნო საკითხებზე მომუშავე ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებისთვის ეჭვგარეშია, რომ ემიგრანტების ჩართულობა და მაღალი აქტივობა ხელისუფლებას ნამდვილად არაწყობს. პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში კი ცესკოც და საგარეოც დაკისრებული პასუხისმგებლობების შესრულებასა და მოქალაქეების დახმარებას დაუბრკოლებლად შეძლებდნენ. ჩვენ კონკრეტულ პასუხს გავცემთ ივანიშვილს, ივანიშვილის კრიმინალურ ბანდას და მე მათ პირდები, რომ არა მხოლოდ მიულენ ემიგრანტები საარჩევნო უბანზე, არამედ იქნებიან გადამწყვეტი ფაქტორი დემოკრატიული ოპოზიციის გამარჯვებაში. ხელისუფლებას ლოგიკურია, რომ სურს ნაკლებმა ემიგრანტმა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს ადამიანები ტოვებენ არა კარგი ცხოვრების, არამედ ცუდი ცხოვრების გამო. შესაბამისად, ელექტორატი არის უმეტესწილად ოპოზიციური. საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის ბადა ემიგრანტებისთვის 7 ოქტომბერს იწურება. მათ შორის მათ, ვინც აღრიცხვის ელექტრონული რეესტრიდან მიზეზი თუ უმიზეზო დამოშალეს, აღრიცხვაზე დადგომა ყოველჯერზე ხელახლა შეუძლიათ. ონლაინ რეგისტრაციაზე გაცილებით სანდო მეთოდად სპეციალისტებს იმ ქვეყნის დიპლომატიურ წარმომადგენლობაში აღრიცხვაზე ფიზიკურად დადგომა მიაჩნიათ, სადაც ემიგრანტი ამჟამად ცხოვრობს და ეს პროცედურა არჩევნებამდე არაუგვიანეს 2 კვირით ადრე უნდა გაიარონ.
საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენს მოქალაქეებს უნდა ახსოვდეთ, რომ აღრიცხვაზე დადგომა არანაირ სამართლებრივ შედეგს არ იწვევს. ეს ნიშნავს იმას, რომ არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა უცხოეთში არალეგალურად მცხოვრებ მოქალაქეებსაც აქვთ.